თავად მოდა მოდური საზოგადოების ჩვეულებებიც იცვლება. Კარგახანია ბომონდმა წესად გაიხადა სხვადასხვა ღონისძიებებზე, მხოლოდ გახსნა დახურვის დღეებში სიარული. Ალბათ სწორედ ამიტომ არ ამ თბილისის მოდის კვირეულის მესამე დღეს შერატონ მეტეხი პალაცში ბევრი ცნობილი სახე არ გვინახავს, მაგრამ მოდის ჭეშმარიტი მიმდევრები ყველა ჩვენებას უკლებლივ ესწრებიან. Მითუმეტეს თუ დიზაინერის სახელი ხშირად ჟღერს და კარგ სამოსთან ერთად კიდევ უფრო კარგი რეპუტაცია აქვს. მანანა ანთელიძე თემატური კოლექციებით გამოირჩევა. წინა თბილისი Fashion Week-ზე დიზაინერმა აფრიკული დადგმა შემოგვთავაზა. ამჯერად კი 20-იან წლებში გადაგვაგდოდა უეცრად თავი ჩიკაგოში ამოგვაყოფინა. Მე ძალიან მჭირდება ხოლმე სტილისტის და სტაილინგი საერთოდ და აი საშა პრიშვინი ძალიან დამეხმარა ამ საბოლოო სახის შექმნის დროს. ეს არის 20-იანი წლები, მე 20 საუკუნის 20-იანი წლები და სწორედ იმიტომ გაგახსენდათ ჩიკაგო, გაგახსენდათ კლუბ კატონი და ყველა ეს ფილმი, რომელიც იმ პერიოდზეა გადაღებული. იმ დროისთვის შესაფერისი ქსოვილები და ფერების საინტერესო შეხამება მოდელებმა მთელი სამსახიობო ნიჭის გამოყენებით განახეს. კოლექცია შავი ფერის ეგრეთ წოდებული კარეს ფორმის პარიკები კრავდა. მანანა ანთელიძის ჩვენებაში ძველი მოდელებიდან როგორც ყოველთვის მისი საყვარელი მანეკენი ნათია მაკაცარია გამოდიოდა. მე უკვე შევარჩიე რაც მინდა. Რა შეერჩი? აი ვარდისფერი ზედა რა იყო ესეთი მკლავი და იუბკა რო იყო რაღაცა ძალიან საყვარლობა და თავის თეთრი ფეხსაცმელები და ძალიან მინდა და მივალ მანანასთან აუცილებლად. 20-იანი წლების თემატიკა ქონდა, მომეწონა, ძალიან მომეზად იყო, დაცული ქონდა ბევრი რამე და ძალიან საინტერესო კოლექცია ქონდა. Navy blue როგორ არის ქართულად? ლურჯი ფერი მოდაში არის, შემდეგ სეზონში გამოხუნებული ლურჯი ფერი, გამოხუნებული ვინტაჟი ვარდისფერი მოდაში არის. ჩვენებებს შორის შოურუმისკენაც გავიარეთ, სადაც ჩვენ და გასაკვირად ნინო ქათამაძე აღმოვაჩინეთ. მომღერალი თბილისში სულ ცოტა ხნით ჩამოვიდა და ქართველი დიზაინერებითაც დაინტერესდა. იმის გამო მოვედი დღეს, რომ მაინტერესებს ქართველი დიზაინერები ძალიან. წარმოდგენა რომ მქონდეს, იმიტომ რომ ძალიან მინდა კოსტუმები, რომელსაც მე ჩავიცმევ, პირველ რიგში სცენაზე იყოს ქართველი დიზაინერის შეკერება. Იყო პერიოდი მაკასათიანის, ძალიან ბევრი ლამაზი დიზაინერის რაღაც დეტალები, მთლიანი კოსტიუმი არ იყო, მაგრამ მე ისე მოხდა, რომ არ მოხდა ურთიერთობა. აქედან გამომდინარე, მინდა რომ ეს ტრადიცია გამიგრძელდეს. Დღის კულმინაცია გიორგი შაღაშვილის ჩვენება გამოდგა. სხვათაშორის დიზაინერის კოლექციის სანახავად მოსვლა არავის დაზარებია. კოლექცია რა თქმა უნდა გიორგის საყვარელი შავი ფერის გახლდათ. 60-ზე და მოდელების სახეზე დატანებული თეთრი ფერის წარწერები თითოეულ კოსტიუმს განსაკუთრებულ ინდივიდუალობას და უნიკალობას ცენდა. ჩვენების ბოლოს შუქიც ჩაქრა და სიბნელეში გიორგი შაღაშვილის ბოლო კოსტიუმი პოდიუმზე ორსულმა თაკო ჩხეიძემ გამოატარა. კოლექციის ხარისხს ჩვენების დადგმა შეესაბამებოდა. Შავი ფერი, თუმცა ეს შავი ფერი მოსაწყენი აბსოლუტურად არ არის, რადგან ძალიან კონცეპტუალური სამოსია, საინტერესო, განსხვავებული, არაორდინალური და მილიტარის ელემენტებით არის, როგორც წესი. ყველა მიცის, რომ არავარ, ნუ სადა და ესეთი მუქი ფერის ტანსაცმლის და სადა მინიმალისტური სტილის მოყვარული, მაგრამ ამ კოლექციის უმეტეს ნაწილს ჩავიცმევდი. არაჩვეულებრივი, ძალიან დროული, ძალიან თანამედროვე, ულოცავ გიორგის. შავი ფერში არაფერი არ არის საშიში, ცნობილია, რომ აი მაგალითად ჟივანშის დიზაინერი ფაქტურად მხოლოდ შავ კოლექციებს აკეთებს და არავის არ შინია ამის. შავი ფერი არის ძალიან რთული სამუშაო, მიუხედავად იმისა, რომ თითქოს ითვლება, რომ უნივერსალურია და ადვილია ყოველდღიურ ცხოვრებაში მისი ტარება, მაგრამ ასეთ მუშაობა ნამდვილად რთულია. მე ვარ მისი გულშემატკივარი და ძალიან მომწონს ყოველთვის და რა ვიცი, მხოლოდ კარგი მის მიმართ და ნუ ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ქართულ სივრცეში და ფეშენში, ქართულ ფეშენში არის განსხვავებული ადამიანი, განსხვავებული კონცეფციის. თავად დიზაინერმა მის კოლექციაში და ზოგადად მისთვის შავი ფერის დატვირთვაც აგვიხსნა და თაკოს მუცელზე დატანილი წარწერაც გაგვიშიფრა. ქართულ სინამდვილეში და არა მარტო ქართულში შავი ფერი სამგლოვიარო ფერია და ჩინურ ინდიანის ფილოსოფიით დაავადებას, სიცოცხლეს და პირიქით საწინააღმდეგოს გამოსახავს და ამიტომ გამოიყენე თაკო? თაკო ამიტომაც. You have everything but not yourself. შენ გეკუთვნის ყველაფერი საკუთარი თავის გარდა. შენ საკუთარი თავი გეკუთვნის? არა.
ჩვენ არ გვეკუთვნის საკუთარით. Ბევრში დადებითი ემოციები პოდიუმზე ორსული მოდელის გამოჩენამ გამოიწვია. Მისი ჩვენებები არის რაღაცა განსხვავებული, სხვა ენერგეტიკა მოდის, რაღაც, აი ძალიან საინტერესო იყო. Მე პირადად ძალიან სიამოვნებს ყოველთვის ყურება და თუ არა და გამოსვლა და ჩვენება მისი ჩვენები. Მისი ტანსაცმლის ეხლაც იმის გამო რომ ესე მდგომარეობაში ვარ და პოდიუმზე ხა აღარ გამოვდივარ. ჩემი შვილები მიჩეულები არიან ყველა, ანუ აი პრობლემა არ არის, გადაღებებია თუ ჩვენებებია ყოველთვის ესე ვიყავ. Albat Tbilisi-ის მოდის კვირეულის მესვეურების გადაწყვეტილებაა, რომ ყოველ მომდევნო დღეს უფრო და უფრო საინტერესო კოლექციებს ვნახულობთ. Ასე რომ თუ სახლიდან გამოსულა გეზარებად, თავს ძალა დაატანეთ. გემოვნებას მაინც დაიხვეცთ. Tbilisi-ის მოდის კვირეულის ბოლო დღეებს უყურეთ Music Box-ის ეთერში ორშაბათს საღამოს 8:00-ზე.